მოგესალმებით, მე 11 დღეა რაც შეუჩერებლად ვყიდულობთ ბიტკოინს ყოველ დღე 5 დოლარის ოდენობით დაახლოებით. დღეს არის 11 ივნისი, რაც იმას ნიშნავს, რომ 1 ივნისს დავიწყეთ ბიტკოინის შესყიდვა და არ ვჩერდებით. დღეს ბიტკოინის ფასი 109,500 დოლარია დაახლოებით. გუშინ 11-ზეც იყო, 111-ზეც იყო ასული, მაგრამ ცოტა უკან ჩამოვიდა. ჩვენი სურვილია რომ რაც შეიძლება იაფად ვიყიდოთ ბიტკოინი, რადგანაც 4 წლის განმავლობაში უფრო მეტი შეგროვება შევძლოთ. რადგან 4 წლიანი ჩელენჯი, ანუ გამოწვევა გვაქვს აღებული და ვცდილობთ, რომ ამ გადაწყვეტილების ისტორია ავხსნა სხვადასხვა ვიდეოებში, თუ გადახვალთ ჩემ გვერდზე, დამაფელოებ და გამომიწერ. თქვენ ნახავთ სხვა ვიდეოებსაც, რომელიც საინტერესო ეკონომიკურ რაღაც თემებს მიმოვიხილავ და ვეხები. ახლა კი დავამატებ 6 დოლარის ბიტკოინს, რადგანაც წინა დღეებში ვერ შევძელი გამეხარჯა, ანუ სრული გეგმა შემევსო და ასე ვცდილობ გადავსებას. დღევანდელი დღის გეგმა მოდი შევასრულოთ. შეისყიდა როგორც ჩანს. ოკეი, აქაც ვნახოთ. ნუ, ამ შემთხვევაშიც ვერ შეძლო მთლიანად გაეხარჯა 5 დოლარის და 47 ცენტის ვიყიდე ისევ. მოკლედ ამ წიგნს ვათამაშებ 5000 გამომწერზე ნუ სიმბოლური საჩუქარია, მაგრამ საყვარელი წიგნია ძალიან და მოვიფიქრებ რამე გამჭვირვალე გათამაშების მეთოდს. აბა დროებით და დღეს დავდებ კიდევ ერთ ვიდეოს. შეიძლება ერთი მომხმარებლის კომენტარზე გავცე პასუხი და შეიძლება მეორე ვიდეოც დავდე, რაღაც საინტერესო ფილტრი გავაკეთე და თუ თქვენც ჩაერთვებით, ძალიან საინტერესო იქნება. აბა დროებით.